Georgian government has decided to take a further step and to take the law that will basically squeeze all the free media and NGOs in Georgia. The law is Russian, as we all know, and we don't want to be part of ex-Soviet Union. We want to be part of European Union. პირველი ვედრიდან მე ვთქვი რომ ამ კანონს დავადებდი ვეტოს და დავადებ ვეტოს საქართველოს საზოგადოება აბსოლუტურად იმსახურებს ქონდეს ინფორმაცია იმის შესახებ თუ რომელი ორგანიზაცია რა წყაროთი ფინანსდება და რა სახის დაფინანსებაა და რაში იხარჯება ეს და იყოს საუბარი და არის საუბარი